2023 წლის 24 იანვარი, 0:400 საათი. სამხრეთ დონეცკის ველებზე ტემპერატურა 0-ს ქვემოთაა. გარედან ფულადაჰის მრავალსართულიანი კოშკები სრულიად მიტოვებულად გამოიყურება. მაგრამ გამოცარიელებული კარკასების უკან უკრაინული ტანკსაწინააღმდეგო რაზმი ელოდება. მათი მზერა სამხრეთის მისასვლელს არის მიპყრობილი. ისინი ელოდებიან, როდის გამოჩნდება რუსული ჯავშანტექნიკა. უეჭრად სანათდება PM20 1 გრადის მრავალჯერადი სარაკეტო დანადგარებით და TOS-1A წველი მზე თერმობარული დანადგარებით, რომლებიც ცდილობენ ქალაქის მრავალსართულიანი საცხოვრებელი შენობები ნანგრევებად აქციონაქციონ. მიწაზე T-80 ტანკები თოვლის საფარზე გაფარზე გადაადგილდებიან. 155 და 40 ბრიგადის კრეითები, ასევე 36 მოტორიზებული მსროლელთა ბრიგადა სხვა სპეციალიზებული დანაყოფები უკან მიყვებიან, სამხრეთ-აღმოსავლეთიდან და სამხრეთ-დასავლეთიდან ვოლოდიმირისკენ მიიჩქარიან. რუსებისთვის ეს არის ის მომენტი, რისთვისაც ისინი ემზადებოდნენ. და მათ მისიის წარმატება ან წარუმატებლობა დამოკიდებულია სისწრაფესა და ძალაზე, რომ წარმატებას მიაღწიონ. ეს არ უნდა გადაიქცეს გამოფიტვის დამღლელ ბრძოლად. შესრულება უნდა იყოს სწრაფი და ზუსტი. რუსეთი კი იმედოვნებს, რომ განახორციელებს მეხისებო შეტევას. ქალაქის გარშემო ღია მინდვრებში სწრაფად გადაადგილდებიან, თავშესაფარს პოულობენ დაჩებსა და სხვა პატარა შენობებში მის გარეუბნებში. შემდეგ კი შტურმით იღებენ ცენტრს, სანამ უკრაინის დამცველები მიხვდებიან რა დაატყდათ თავს. ეს არის პოლკოვნიკ გენერალ რუსტამ მურადოვის, აღმოსავლეთის სამხედრო ოლქის სარდლის სტრატეგია. მურადოვისთვის და კრემლის საომარი მანქანისთვის ამ ბრძოლაზე ძალიან ბევრია დამოკიდებული. გენერალს იმედი აქვს, რომ მის განკარგულებაში არსებული ჯარის რაოდენობა და მძიმე ტექნიკის მასა საკმარისი იქნება მისთვის ასე საჭირო გამარჯვების მისაღწევად. მაგრამ მურადოვის გეგმა სრულიად უგულებელყოფს იმ გაკვეთილებს, რომლებიც პავლიუკაში უნდა ესწავლათ. იქ რუსეთის შეტევითი ჯარები და ჯავშანტექნიკის კოლონები, რომლებიც წინასწარ განსაზღვრულ გზებზე და ფორმირებებში გადაადგილდებოდნენ, უკრაინელმა დამცველებმა ჩაუსაფრდნენ და გაანადგურეს. და ზუსტად იგივე რამ იწყება ფულადაში. მურადოვი თავის უზარმაზარ ჯავშანტექნიკის კოლონებს უბრძანებს წინ წაეწიონ იმ რამდენიმე ასფალტირებულ გზასა და მიწის ბილიკზე, რომლებიც ჯერ კიდევ უზრუნველყოფენ ქალაქში შესვლას. ტანკები გზას უხსნიან, ხოლო BMP-ის საბრძოლო მანქანები უკან მიხვევიან. სიმაღლის უპირატესობით სარგებლობენ უკრაინელი დამკვირვებლები და მტერს შორიდანვე ამჩნევენ. ზუსტად იმ მარშრუტებით, რასაც ელოდნენ, იმავე გზებით, რომლებიც უკვე ნაღმებით აქვთ მოფენილი და მიზანში ამოღებული. საკუთარი საარტილერიო სისტემებით, რომლებიც უსაფრთხოდ რამდენიმე მილით მოშორებითაა განთავსებული, უკრაინელებს თითქმის არ უწევთ რა დაადგილება. უბრალოდ უყურებენ და ელოდებიან, სანამ რუსები პირდაპირ მათ მახეში არ შევლენ. და რუსებს სხვა გზა არ აქვთ, გარდა იმისა, რომ ბრმად შევიდნენ ან წინასწარ დამიზნებულ საარტილერიო ზონებში. თუ აქ სამხრეთის ბრტყელ და უსახურ ველებს შეხედავთ, მიხვდებით რატომაც. ვოლოდიმირისკენ წინსვლა თავდამსხმელ ძალას არც 1 სანტიმეტრ საფარს არ უტოვებს. ერთ დროს აყვავებული სამთო ქალაქი ფულადა ეხლა განადგურებულ ნანგრევადაა აქცეული. მას შემდეგაც რუსეთის რაკეტებისა და საარტილერიო ცეცხლის მრავალჯერადი დაბომბვის ქვეშ არ მოჩნდა, მას შემდეგ რაც კრემლის სულმასშტაბიანი შეჭრა უკრაინაში დაიწყო, სულ რაღაც 1 წლის წინ. მაგრამ ის პირველი თავდასხმები მნიშვნელობას დაკარგავს იმასთან შედარებით, რაც ახლა უნდა მოხდეს. თვეების განმავლობაში მძიმე ბრძოლების შემდეგ რუსეთის არმიის ერთ-ერთი ყველაზე ელიტური დანაყოფები, 155 გვარდიის საზღვაო კრეითთა ბრიგადა და 40 საზღვაო კრეითთა ბრიგადა ქალაქს უახლოვდებიან. ათეულობით ტანკითა და კრეითთა საბრძოლო მანქანებით აღჭურვილ ამ მასიურ მექანიზებულ შეტევით ჯგუფს ერთი ნათელი მიზანი აქვს: ნებისმიერ ფასად აეროს ფულადაჰი. მათ წინ დგანან უკრაინის 62 ცალკეული მექანიზებული ბრიგადის მამაცი დამცველები, რომლებიც მრავალი თვის განმავლობაში გამაგრებულნი იცავდნენ ამ ადგილს. და არ აქვთ განზრახვა, რომ ბრძოლას გარეშე თუნდაც ერთი ნაბიჯი დათმო. შეიძლება რიცხობრივად და შეიარარებით ჩამორჩებიან, მაგრამ რუსეთთან შედარებით ერთი უმნიშვნელოვანესი უპირატესობა აქვთ: რელიეფი. ფულადა მდებარეობს მაღალ ადგილას, სადაც უკრაინის ჯარისკაცებს საშუალებას აძლევთ დაინახონ რუსების მოსვლა და თვალყური ადევნონ მათ ყოველ მოძრაობას, რადგან მტერზე ხილვადობა სრულად აქვთ. უკრაინის ძალებს გარკვეულწილად შეუძლიათ ბრძოლის ველის კონტროლი, ჩამქშობი ცეცხლის გახსნა და რუსების ვიწრო გზებსა და ბოთლის ყელებში შეყვანა. ისეთი ადგილები, სადაც უკრაინის შეზღუდული რაოდენობის ნაღმები, არტილერია და ტანკსაწინააღმდეგო იარაღი გადამწყვეტ როლს თამაშობს. ეს ტაქტიკა მათ ადრეაც გამოუყენებიათ, მაგრამ ესეთი მასშტაბის ძალის წინააღმდეგ არასოდეს უცდიათ. ეს ორივე მხარის ტაქტიკისთვის გადამწყვეტი გამოცდა იქნება. რუსეთ-უკრაინის ომის ყველაზე დიდი ტანკური ბრძოლა იწყება. და კონფლიქტში ერთ-ერთი ყველაზე სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ქალაქის ბედი კითხვის ნიშნის ქვეშ დგას. დონეცკის რეგიონის სამხრეთ ნაწილში მდებარეობს დაახლოებით 25 მილის დაშორებით დონეცკის ქალაქიდან. ფულადაჰი, რაც ინგლისურად ნიშნავს ქვანახშირის საჩუქარს. ომის დაწყებამდე აქ 14,000-ზე მეტი ადამიანი ცხოვრობდა, თუმცა მოსახლეობა სწრაფად შემცირდა და რუსების ქალაქის კარებჭესთან მისვლისას მხოლოდ რამდენიმე ასეულ ადამიანს შეადგენდა.
ერთდროს იგეგმებოდა, რომ ეს ქალაქი ქვეყნის ერთ-ერთ უდიდეს სამთო ქალაქად იქცეოდა. გეგმაში იყო სულ 10 შახტის აშენება და დაახლოებით 100,000 ადამიანის მოზიდვა ქვეყნის სხვადასხვა კუთხიდან, ქალაქის ზრდისა და განვითარების უზრუნველსაყოფად. თუმცა ეს გეგმები ბოლომდე ვერ განხორციელდა. აქ მხოლოდ რამდენიმე შახტი აშენდა. და ქალაქი მცირე, მაგრამ მაინც მნიშვნელოვანი ეკონომიკური კვანძი დარჩა უფრო ფართო დონბასის რეგიონისთვის. ქალაქი შეიძლება ჩვეულებრივ დამკვირვებელს ასე მნიშვნელოვანი არ მოიჩვენოს, მაგრამ სამხედრო თვალსაზრისით ფულადაას ორი მნიშვნელოვანი ფაქტორი ჰქონდა თავის სასარგებლოდ. პირველი იყო მისი სიმაღლე. ის აშენებული იყო მაღალ ვაკეზე. ეს არის ყველაზე მაღალი წერტილი მთელ ტერიტორიაზე, რომელიც თითქმის ყველა მიმართულებით უსახურ ვაკეებს გადაჰყურებს. აქ არ არის ტყეები, სადაც დამალვა შეიძლება. აც ბორცვები ან რელიეფი, რომ თავი შეაფართო. ამის გამო მისი დაცვა ბევრად უფრო ადვილი იყო, ვიდრე გარშემოვმდებარე ათეულობით ქალაქისა და სოფლის, რომლებიც ვაკეებზე იყო მიმოფანტული. ფულადაჰის სიმაღლე შეუძლებელს ხდიდა ქალაქზე ნებისმიერი სახის ჩასაფრებას ან მოულოდნელ იერიშს, რადგან დამცველებს ყოველთვის შეეძლოთ მტრის დანახვა. ფულადაჰის მეორე მნიშვნელოვანი ასპექტი მისი სტრატეგიული მდებარეობაა. ის მდებარეობს მთავარი საავტომობილო და სარკინიგზო მარშრუტების ახლოს. ჩრდილოეთით მაგალითად მდებარეობს N15 ავტომაგისტრალი, რომელიც დიდ ქალაქებს დონეცკსა და ზაპოროჟიეს აკავშირებს. სამხრეთით კი გადის მთავარი სარკინიგზო ხაზი, რომელიც ოკუპირებულ მარიუპოლს და შემდეგ ყირიმის ნახევარკუნძულს უერთდება. ფულადაჰი იმდენად ახლოს იყო, რომ უკრაინას ეფექტურად შეეძლო артილერიის გამოყენება რუსული მომარაგების მატარებლებზე, რომლებიც ამ მიმართულებებით მიემართებოდნენ. ამიტომ თუ რუსეთი შეძლებს ქალაქის დაკავებას, არა მხოლოდ უფრო უსაფრთხოდ გადაიტანს მომარაგებას სარკინიგზო ხაზით, არამედ მისი ძალებიც შეძლებენ წინსვლას სხვა უკრაინული სიმაგრეებისკენ, როგორიცაა კურახოვო და პოკროვსკი ჩრდილოეთით. აი რატო იყო ერთი შეხედვით უნიშნელო ქალაქი ესეთი მნიშვნელოვანი? ეს უბრალოდ მორიგი ქალაქი არ იყო, ეს იყო სიმაგრე. მომარაგების პუნქტი, კვანძი და სადამკვირვებლო პოსტი ერთდროულად, რომელსაც რეალური გავლენა ჰქონდა მთელი სამხრეთ და ცენტრალური დონეცკის მიმდებარე ტერიტორიებზე. რუსული სარდლობა იცის, რომ ამ ველებზე ფრონტალური შეტევა სასიკვდილო განაჩენია. ეს იციან იმიტომ, რომ 3 თვით ადრე უკვე სცადეს, 2022 წლის ოქტომბერი. რუსი სარდლების საბოლოო მიზანია ფულადაჰის აღება და შემდეგ მათი შემდეგი დიდი სამიზნეებისკენ წაწევა. მაგრამ იციან, რომ ქალაქზე პირდაპირ შეტევა სისხლის ბრამდე მივა, ამიტომაც შეიმუშავეს გეგმა. მათ გადაწყვიტეს, რომ პირდაპირ გორაკზე მდებარე ციხესიმაგრისკენ არ წასულიყვნენ, არამედ ნელ-ნელა შემოეტყათ ქალაქი. ჯერ მის გარშემო მდებარე პატარა სოფლების დაკავებითობით, სანამ თავად ფულადაზე მიიწევდნენ, ისინი გამოიყენებდნენ მარწუხისებურ მანერს, რათა ქალაქის დამცველები ისე მოემწყვრიათ, სანამ არ გათქვდებოდნენ. ამისთვის ჯერ უნდა დაეკავებინათ პავლივკა, პატარა სოფელი, რომელიც ფულადას სამხრეთით დაბალ ადგილზე მდებარეობს. და ასე ოქტომბრის ბოლოს 145 ბრიგადის დანაყოფებს უბრძანეს პავლივკაზე შეტევა დაეწყოთ. ისინი ძირითადად ქვეითთა მძიმე ტაქტიკაზე იყვნენ დამოკიდებული, რომელსაც ჯავშან ტექნიკა უჭერდა მხარს, რათა გაინადგურებინათ უკრაინული მომარაგების ხაზები და გაერგვიათ მათი თავდაცვა. მათ ეგონათ, რომ ეს ადვილი იქნებოდა, მაგრამ შეცდნენ. საწვისი შეტევის პირველივე საათებში რუსეთის გეგმის ნაკლოვანებები გამოიკვეთა. პავლივკა აშკარად ჩანს ფულადაის მრავალსართულიანი შენობებიდან, სადაც უკრაინელი დამკვირვებლების ხედან დააკვირდებიან. რუსული ტანკები, მანქანები და შეტევითი ჯგუფები სოფლისკენ მიიჩქარიან, რაც მათ თანამებრძოლებს სამხრეთით რეალურ დროში დაზვერვის ინფორმაციას აწვდის. უკრაინული დანაყოფები, რომლებიც მტკიცედ არიან გამაგრებულ პოზიციებში, იყენებენ M7-77 ჰაუბიცებს და ტანკსაწინააღმდეგო იარაღებს მტრის შეტევის მოსაგერიებად. ისინი იყენებენ სოფელს გარშემო არსებულ ღია რელიეფს, რათა გაანადგურონ დაუფარავი რუსული მანქანები. რამდენიმე დღეში 155 ბრიგადამ ასობით ადამიანი დაკარგა. და იშვიათი დაუმორჩილებლობის აქტში გადაჩენილთა ნაწილმა გადაწყვიტა წერილი დაეწერა ადგილობრივ გუბერნატორზე, სადაც აკრიტიკებენ თავიანთ მეთაურებს და იუწყებიან, რომ დამარცხდნენ. დაახლოებით 300 ადამიანი მოკლულია, დაჭრილია ან დაკარგულია. ასევე 4 დღეში ნახევარი ტექნიკა დაკარგეს. წერილის ამონარიდები ინტერნეტში ვრცელდება, რის შემდეგაც რუსი ნაციონალისტებიც კი აკრიტიკებენ კრემლის არაკომპეტენტურ ტაქტიკას და აიძულებენ ქვეყნის თავდაცვის სამინისტროს განცხადების გაკეთებას, სადაც ისინი ცდილობენ სიტუაციის სიმძიმეში ამცირონ. ეს არ იყო პირველი შემთხვევა, როცა რუსეთის ტაქტიკური არაკომპეტენტურობა ამ ომში საჯარო გახდა, მაგრამ ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული მაგალითი ქვეყნის მეთაურების მხრიდან. ადამიანების ხორცსაკებში გაგზავნა, მოუმზადებლობისა და უყურადღებობის გამო მძიმე დანაკარგების გაღება. მიუხედავად დანაკარგებისა, რუსები მაინც არ თმობდნენ პოზიციებს. ამის ნაცვლად მათ ძალები გააორმაგეს. მეთაურები აგრძელებდნენ ადამიანებისა და ტექნიკის გაგზავნას სოფლისკენ, იმ იმედით, რომ მათი ძალის სიმძიმე საბოლოოდ უკრაინის დამცველებისთვის აუტანელი გახდებოდა. 11 ნოემბერს მას შემდეგ, რაც თანდათანობით დაასუსტეს უკრაინის თავდაცვა, რუსულმა წყაროებმა გამოაცხადეს, რომ სოფელი აიღეს, რაც რამდენიმე დღის შემდეგ ქვეყნის თავდაცვის სამინისტრომაც დაადასტურა. ამას დაახლოებით 2 კვირა დასჭირდა და ასობით ჯარისკაცის სიცოცხლე შეეწირა 155 ბრიგადიდან. მაგრამ რუსეთმა გეგმის პირველი ნაწილი შეასრულა. მეორე ნაწილი თავად ფულადაჰის აღება გაცილებით დიდი გამოწვევა აღმოჩნდა.
იმ გაყინულ დილას 2023 წლის 24 იანვარს გენერალი რუსტამ მურადოვი არ აქცევს ყურადღებას პავლიუკას მიწაში ჩაწვეთებულ სისხლს და თავის არმიას იმავე გრუნტის გზებზე პირდაპირ წინ მიუძღვის. პირველი ტალღის ბოლოს ბრძოლის ველი სავსეა ტანკებისა და მანქანების ჩარჩოების ბოლქვება დამოსული ნარჩენებით. მათგან ბევრი პირდაპირ გადადის TM-72 ტიპის ნაღმებზე, რომლებიც გზებზე და ქალაქისკენ მიმავალ ვიწრო ადგილებშია განთავსებული. როდესაც წინა ტანკები ან ნაღმებზე აფეთქდებიან, მთელი კოლონები ჩერდება და უკან მომავალი მანქანებისთვის გზას კედავს. ამის შემდეგ ისინი ადგილ-სამიზნედ იქცევენ უკრაინელი ანტიტანკისტებისთვის, რომლებიც თავიანთი სამალავებიდან გამოდიან და უშვებენ ჯაველინებსა და ახალი თაობის მსუბუქ ანტიტანკურ იარაღებს. უკან დაჩენილი კრეიტთა მანქანების გასანადგურებლად ცოცხლად დაჩენილი რუსები ალმოშდებიან ნაღმებზე აფეთქებულ ტანკებსა და მათ უკან ოფი ჯარისკაცების დამწვარი მანქანების ნარჩენებს შორის. ხოლო სხვა მანქანები ცდილობენ მიუახლოვდნენ, რათა ევაკუაციასა და გადაჩენაში დაეხმაროთ. მაგრამ ისინი ასევე ხდებიან დაუცველები, რადგან უკრაინული არტილერიის ცეცხლი ზემოდან მოდის, ხოლო სადაზვერო დრონები ზევით დაფრინავენ და ზუსტ კოორდინატებს აწვდიან, თუ სად უნდა განხორციელდეს დათქვა. გააცნობიერეს რა, რომ თუ იქ კიდე დაჩებიან, აუცილებლად დაიღუპებიან, რუსი ჯარისკაცები გაბედულ ნაბიჯს დგამენ. მანქანებიდან ჩამოდიან და ღია მინდვრებში გარბიან, მაშინ როცა მათ გარშემო აფეთქებების ხმა ისმის. მურადოვი შიშით უყურებს ამ ყველაფერს, რადგან მისი ტაქტიკური მოუქნელობა აშკარავდება. მაგრამ უკან დახევა უკვე ძალიან გვიანია. ეხლა ის კიდევ მეტ ტანკსა და საბრძოლო მანქანას უბიძგებს ბრძოლაში ჩაერთვა. გზები გადაკეტილია, ამიტომ ზოგიერთი ეს მანქანა გზიდან გადაუხვევს და ღია მინდვრებში გადადის. იმ იმედით ან ვარაუდით, რომ იქ ნაღმები არ არის. ისინი ამას ვერ ხვდებიან. უკრაინის დამცველებმა ესეც წინასწარ გათვალეს და აქტიურად ისვრიან კიდევ უფრო მეტ დისტანციურ ანტიტანკურ ნაღმებს ამ ტერიტორიაზე, თავიანთი ჰაუბიცების დახმარებით. ეს სპეციალური 155 მმ-იანი საარტილერიო ჭურვები შექმნილია იმისთვის, რომ ფართო ტერიტორიაზე 9 პატარა ანტიტანკური ნაღმი გაფანტოს, რაც უკრაინას საშუალებას აძლევს წამებში შექმნას ახალი ნაღმიანი ველები. როდესაც კიდევ უფრო მეტი რუსული კოლონა მიიწევს წინ, უკრაინა მათ გარშემო არსებულ რელიეფს გარდაქმნის გამოუვალ სასიკვდილო მახეებად. ვერ წაიწევენ წინ, ვერ დაიხევენ უკან და მალე პანიკა იწყება. კიდევ უფრო მეტი რუსი ეკიპაჟი ტოვებს ტექნიკას და სიცოცხლის გადასარჩენად გარბის. ასე გადის დღეები, როცა რუსეთის დაუღალავი ერიშებს უკრაინის თავდაცვა ამარცხებს. ქალაქი ძარალდება, რადგან რუსეთის რაკეტები და ტანკის ქვემეხები ხვრელებს აჩენს ძველ საბჭოთა კორპუსებსა და სხვა შენობებში, სხვა შენობებიც ჯერ კიდევ დგას. მაგრამ კრემლის დანაკარგები ბევრად არ ემატება უკრაინისას, როგორც მრავალი მედია საშუალება იუწყება. ყოველდღიურად ათობით ტექნიკაა განადგურებული. მაგალითად 13 თებერვალს, როდესაც სულ მცირე 31 ჯავშან ტექნიკა გაანადგურა ერთმა უკრაინულმა ჩასაფრებამ, მექანიზებული ტალღა ტალღის შემდეგ ვერ აღწევს სასურველ შედეგს, ხოლო დაკარგული ჯარისკაცებისა და ტექნიკის რაოდენობა მუდმივად იზრდება. ონლაინში ვრცელდება სურათები და ვიდეოები, სადაც ჩანს T-80 ტანკების დამწვარი ნარჩენები და აფეთქებული BMP-ები. თებერვლის პირველ კვირაში დაღუპული რუსი ჯარისკაცების ცხედრები ყანებში ყრია. რუსეთის 155 საზღვაო კრეიტი ბრიგადა კი თითქმის მთლიანად განადგურებულია. მისი ელიტური წყნარი ოკეანის ფლოტის ჯარისკაცები სასწრაფოდ ჩაანაცვლეს ახალწეულებით, რომლებსაც მხოლოდ რამდენიმე კვირის მომზადება აქვთ გავლილი. ისინი ასევე დიდ რაოდენობაში იღუპებიან და იჭრებიან. მორალი ინგრევა და თითქმის უწყვეტი შეტევების მიუხედავად, უკრაინის 62 ბრიგადა ინარჩუნებს ფულადაჰის კონტროლს. მაგრამ მურადოვი არ ნებდება. მან თავისი ცხოვრება რუსულ არმიას მიუძღვნა. 1990-იან წლებში ოცეულის მეთაურიდან ვლადიმირ პუტინის მიერ რუსეთის ფედერაციის გმირის წოდებამდე მიაღწია. მაგრამ ეხლა სრული ტაქტიკური მარცხის ფონზე მისი რეპუტაცია საფრთხეშია. იმისათვის, რომ მისი ჯარები მიზნისკენ სვლას არ გადაუხვიონ, ის უკიდურეს ზომებს მიმართავს. ამ პერიოდში ტყვედ ჩავარდნილი რუსი სამხედროები აცხადებენ, რომ მათმა მეთაურებმა დაიწყეს ეგრეთ წოდებული ბარიერული ან უკანდახევის საწინააღმდეგო ჯარების გამოყენება. ეს იყო ჯარისკაცთა რაზმები, რომლებიც მთავარ შეტევით ნაწილებს უკან ედგნენ. მათ პირდაპირ ბრძანება ჰქონდათ, ესროლათ ნებისმიერ რუსს, რომელიც ავტორიზაციის გარეშე უკანდახევას გაბედავდა. რუსეთი ფაქტობრივად აიძულებს საკუთარ ჯარს იარაღის მუქარით შევიდნენ ცეცხლის ხაზში და სიკვდილზე აგზავნის მათ ყოველგვარი გადარჩენის იმედის გარეშე. გენერალ მურადოვის რეპუტაცია განადგურებულია. რუსი ზ-ბლოგერები არაერთხელ ამხელენ მის ლაჭრობასა და არაკომპეტენტურობას, რადგან მისი უსარგებლო ტაქტიკები იწვევს კიდევ უფრო დამანგრეულ დანაკარგებს ადამიანებში, ტანკებსა და სხვა ტექნიკაში. ეს არის რუსული ჯავშან ტექნიკის ყველაზე მასშტაბური ეჯერადი დანაკარგი ომის დაწყების შემდეგ. ყოველ დღე წინა დღის გამეორებაა. კიდევ მეტი ჯარისკაცი და ტანკი იგზავნება, რომლებიც შემდეგ საათებში ნადგურდება. პროგრესი არ არის. როდესაც უკრაინის გამაგრებული დამცველები კიდევ უფრო ამყარებენ პოზიციებს, მთელი ბრძოლა გადაიქცა დიდი ომის მიკროკოსმოსად. რუსეთის მოუქნელი ტაქტიკისა და სიტუაციასთან ადაპტაციის უუნარობის მკაფიო მაგალითია. რადგან ის კვლავ და კვლავ კარგავს ადამიანებსა და იარაღს, თუმცა რიცხობრივი უპირატესობის რეალურ უპირატესობად გადაქცევა ვერ მოახერხა. ეს ასე სამუდამოდ ვერ გაგრძელდება, მაგრამ ალყა მხოლოდ ახლა იწყება. ათეულობით კატასტროფული შეტევის შემდეგ რუსული სადლობა საბოლოოდ წყვეტს თავისი სტრატეგიის მიტოვებას. რადგან რუსულ ძალებს ქალაქთან მიახლოება არ შეუძლიათ, მათი სარდლები გადაწყვეტენ, რომ შემდეგი საუკეთესო ვარიანტია ქალაქის შორიდან გაანადგურა.
2023 წლის ზაფხულსა და შემოდგომაზე ფულადაში ომის სრულიად განსხვავებული სახე ჩანს, სადაც უკრაინის დამცველებს უწევთ მცირე მასშტაბის ქვეითთა შეტევებთან და სხვადასხვა მიმართულებიდან განხორციელებულ სასძელიერიშებთან გამკლავება. რუსეთი ასევე იყენებს შორ მანძილზე მოქმედ არტილერიას, ცეცხლს და UMPK-ს ტიპის გლაიდ ბომბებს, რომლებიც საბჭოთა პერიოდის უმართავ ბომბებს წარმოადგენს და მათზე დამონტაჟებულია GPS-ით მართვის კომპლექტები. ეს ნელი, დამქანცრელი და გამოფიტვის ომია, რომელიც თავის კვალს ტოვებს. მიუხედავად ამისა, უკრაინა კვლავ ახერხებს თავისი უპირატესობების გამოყენებას, როგორიცაა ნაღმიანი ველები, FPV დრონები და გამაგრებული პოზიციები, რათა გაუმკლავდეს რუსეთის შეტევების დიდ ნაწილს და არ დაუშვას სწრაფი ან მნიშვნელოვანი ტერიტორიული წინსვლა. არტილერიისა და დაბომბვების გავლენა აშკარად ჩანს. მრავალსართულიანი საცხოვრებელი შენობები, რომლებსაც უკრაინა ადრე იყენებდა როგორც სადამკვირვებლო კოშკებს მტრის გადაადგილების სათაუდის სათვალთვალოდ, ერთის შემდეგ მეორე ნადგურდება. ამასობაში დამატებითი რუსული შეტევითი ჯგუფები მთავარ ძალას სამხრეთის გზატკეცილზე ტოვებენ და სხვა ახლომდებარე სოფლებისკენ, მაგალითად პრეტიზივკისკენ მიემართებიან. იმ იმედით, რომ მოწყვეტენ მომარაგების ხაზებს, რომლებიც ქალაქის დამცველებს ამარაგებს და გახსნიან შეტევის ახალ მიმართულებებს, თუ ამას შეძლებენ, ციხესიმაგრე საბოლოოდ შეიძლება სამარხად იქცეს. 2024 წლის სექტემბერში ალყის რეალობა დამცველებს ეწევა. 62 ცალკეული აღიარებული ბრიგადის ჯარისკაცებმა ეს ერთი ქალაქი უკვე 2 წელზე მეტია იცავენ. მათ შეინარჩუნეს თავიანთი პოზიციები, გამაგრებულ ადგილებში ჩაღრმავდნენ და უთვალავი რუსული შეტევა მოიგერიეს. ქალაქის შენობების მაღალ წერტილებს იყენებდნენ სადაზვერვო ინფორმაციის შესაგროვებლად და შემდეგი ტანკებისა და ჯარისკაცების ტალღისთვის მოსამზადებლად. მათ ააშენეს რთული, ფენებად განლაგებული თავდაცვითი სისტემა, რომელიც მოიცავდა სანგრების ხაზებს, ტანკსაწინააღმდეგო თხილებს, დრაკონის კბილებს, ბარიერებსა და სქელ ნაღმიან ველებს. მათ რუსები სასიკვდილო ზონების კორიდორებში მიმართეს. საკუთარი მიწისქვეშა ბუნკერებისა და საკომუნიკაციო გვირაბების ქსელის გამოყენებით აგრძელებდნენ მოქმედებას, მაშინაც კი როცა მძიმე საარტილერიო და საჰაერო დაბომბას იღებდნენ. როდესაც რუსებმა ტაქტიკა შეცვალეს, უკრაინის დამცველებმა ადაპტაცია მოახდინეს და ყურადღება გადაიტანეს დრონების დარტყმებსა და მსუბუქი იარაღით ცეცხლზე იმ მცირე დანაყოფების წინააღმდეგ, რომლებსაც კრემლის მეთაურები გზავნიდნენ მათკენ. მაგრამ ეხლა მათი ენერგიის, ძალისა და მარაგების რეზერვები შემცირებულია. საბრძოლო მასალა იწურება, მორალი ეცემა და თავდაცვითი საშუალებები, რომლებმაც ამ ჯარისკაცებს გადაჩენაში დაეხმარა, ერთის შემდეგ ერთი იშლება. ისინი ვინც დარჩნენ, გამოფიტულები და უძილონი არიან, გადაჩენას ცდილობენ დატბორილ სარდაფებში და დამწვარი შენობების ნანგრევებში. ცოტა ულუფებზე, რაც კი შეუძლიათ მოაგროვონ, ცხოვრობენ და ვერ არ ახერხებენ პერიმეტრის დაცვას. რუსულმა ძალებმა მოახერხეს აღმოსავლეთით გარღვევა და ქალაქის ერთ-ერთი ქვანახშირის მაღაროს დაკავება. ამ პროცესში მათ დაიკავეს მაღალ ადგილას საკუთარი პოზიცია, საიდანაც შეუძლიათ დანარჩენ ქალაქს გადმოხედა. 25 სექტემბერს კიდევ მეტი რუსი აღწევს ფულადაჰის დასავლეთ კიდეს. მაწუხები უკვე ადგილზეა, დარჩენილია მხოლოდ მათი შეკვრა. შემდეგ დღეებში უკრაინის ჯარები იღებენ იმ ბრძანებას, რომლის გადადებაც ასე დიდხანს შეძლეს, უკან დახევის ბრძანებას. პატარა ჯგუფებად და კვამლის, ხელყუმბარებისა და სიბნელის საფარში ისინი ცდილობენ გაქცევას, მაშინ როცა რუსული FPV დრონები ცაზე ირევიან მათ დასადევნებლად. 2024 წლის 1 ოქტომბერს 40 საზღვაო ქვეითთა ბრიგადა, სწორედ ის, რომლის შეჩერებაც უკრაინამ ამდენჯერ შეძლო, ქალაქში შედის და რუსულ დროშას არმათავს. ფულადაჰის ნანგრევებზე, რომელიც ოდესღაც მშვიდობიანი სამთო ქალაქი იყო, ახლა კი მხოლოდ დამწვარი ნამსხევები. ეს გამარჯვებაა, მაგრამ ცარიელი გამარჯვებაა, რომელიც კატასტროფული ფასის სანაცვლოდ იქნა მიღწეული. მიუხედავად იმისა, რომ რუსი ჯარისკაცები, რომლებმაც იერიში გადაიტანეს, ზეიმობდნენ, მათი ათასობით თანამემამული ამ პროცესში დაიღუპა. 155 ბრიგადა ფაქტობრივად რამდენჯერმე მთლიანად განადგურდა, ხოლო გენერალი მურადოვი საბოლოო თანამდებობიდან გაათავისუფლეს. მისი სახელი სამუდამოდ იქნება დაკავშირებული ტანკების სასაფლაოსთან, რომლის შექმნასაც მისი არაკომპეტენტური ტაქტიკა შეუწყო ხელი. სულ შეფასებებით რუსეთმა დაკარგა 100-ზე მეტი ჯავშან ტექნიკა და რამდენიმე 1000 ყველაზე გამოცდილი ჯარისკაცი. ქალაქისთვის, სადაც თითქმის არც ერთი შენობა აღარ დარჩა, ქვეყნის დანაკარგები იმდენად მძიმე იყო, რომ ამ ერთმა ბრძოლამ იმ დროიდან რუსეთის მთელი საომარი სტრატეგია შეცვალა. ომის შესწავლის ინსტიტუტმა აღნიშნა, რომ რუსი მეთაურები ფრონტის ხაზის გასწვრივ, შემდგომში მათ დაიწყეს სულ უფრო ნაკლები მექანიზებული შეტევების გამოყენება. ნაკლებად დაერბდნენ ტანკებსა და ქვეითთა საბრძოლო მანქანებს და უფრო მეტად დრონებსა და ბომბებს, რადგან ისინი იმდენად შიშობდნენ, რომ იგივე ტიპის მარცხს ისევ განიცდიდნენ. უკრაინამ კი მიუხედავად იმისა, რომ ნაკლები ძალა და რესურსი ჰქონდა, რუსეთის დანაკარგების მხოლოდ მცირე ნაწილი განიცადა. უკრაინის დამცველებმა ეს დაამტკიცეს. მაშინაც კი როცა მძიმე ასაფეთქებლებისა და უპილოტო საფრენი აპარატების ეპოქაში ვცხოვრობთ, ბორცვზე აშენებული შორი ხედვის მქონე ციხესიმაგრეები ისეთივე ძნელად გასანადგურებელია, როგორც საუკუნეების წინ. ფულადაჰის ბრძოლაში რუსეთმა 100-ზე მეტი ჯავშან ტექნიკა დაკარგა, რათა ცარიელი სასაფლაო დაეკავებინა. ეს აჩქარებს მუდმივ გადასვლას ასიმეტრიულ დრონულ ომზე, რომელიც ახლა აქტიურად ანეიტრალებს მათ მრავალმილიარდიან მომარაგების ჯაჭვებს. თუ გსურთ ნახოთ, როგორ გაფრინდა $90,000 ჰობი თვითფრინავი 1100 მილი რადარის ბრმა ზონაში და მწყობრიდან გამოიყვანა $40 მილიონი ბირთვული ბომბდამშენი, დააწყაპუნეთ ამ ვიდეოზე აქ და შემდეგ ბრძოლაში შევხვდებით.